Radite mulia tkwentan shekwekra. Kajtamo shogo. Rakardia tkweni nakhwa, tkweni ureba. Ase ertiani, ase timtaliani, ase timtalieri. Romelis tausaravis darakamines. Zalian meori namitkwa. Vero maudiodi, dres mikrobdi nashe izlevo da metkwa iseti rats. Ყველაზე ახლო აგუნთან და მივხვდი რომ ალბათ ეს არის ის რომ უნდა დავწერო ლექსი ქართული ლექსი და წაგიკითხოთ თქვენ ამ ლექსს ქვია 20 ივნისის ფიცი ავანთოთ ფარნები ვერას დროს შაიკეტება არას დროს დაის ხურბლება ამ ხალხის სულის წვეთება ამ ქვეყნის თავისუფლება თავისი ნები განშორდეს ვინც ამ ერთობას ვერ იტანს როგორც სამყარო სამშობლოს გვაქვს უთვალავი ფერიქა მდგავარ და მე ამ აღება თვალის სიმრავლით ერთობა გულის კარების გაღება განსხვავებულთა ერთობა ყველა ამწუთებს ელოდა ვარსკვლავებით უხმად ვართ ჩვენ გვიყვარს საქართველო და ჩვენ საქართველოს უყვარვართ Bravo.